ვიცით დღევანდელ შენ სტუმრობას რაც მოყვება. სხვა გზა არ დამიტოვეს, ანუ ყველა გზა დამიკეტეს, ყველა გზა და მე ამაში კი არ მგონია. არ ვიცი რატომ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი აგრესია იქნება ფიზიკურად შემეხებიან. მოკლედ, გავიტესტე. და იმის მაგივრად რომ ამით ბედნიერად დასრულდეს ამბავი, იწყება მეორედ მოსვლა. არ გეჩვენება შენი და არიო ნახევარ და ერთად ანუ მუშაობდით. დები მუშაობდით ერთად და მეგობრობდით. 3 წელი. აი ახლა ისიც კი მზარავს, რომ ეგ გავიფიქრეო და სღაც ჩემ დაზე რომ ძლად მინდოდა. ანუ დედასაც ახმეტაში ვეძებთ ესე გამოდის? მე უბრალოდ მიმიყვანეთ დედამდე. მე დარწმუნებული ვარ რომ მაქსიმუმ 2 კვირა და რაღაცა ყველაზე გავალთ. შეიძლება მაგის არ ჯერათ, რომ მე ამის უფლება მაქვს. მე არაფრისკენ არ უბიძგებ და არაფერს არ ვანიშებ, მაგრამ ეს ესეა. კერა თქვენი სანდო ონლაინ მაღაზია. ხარისხიანი საოჯახო ნივთებით, ხელმისაწვდომი ფასებით და მომხმარებელზე ორიენტირებული მომსახურებით. მოგესალმებით. თქვენ უყურებთ პოდკასტ ვეძებ. ჩვენი დღევანდელი პოდკასტი იქნება განსხვავებული, იმიტომ რომ ცოტა სხვა კუთხით დაგანახებთ იმ რეალობას, რომლის წინაშეც გაშურებული ბავშვები დგებიან. გაიგებთ, რატომ შეიძლება ადამიანი არ დააკავშირონ მამას. როგორ შეიძლება ადამიანმა იპოვოს მამა, იპოვოს დები და ვერ იპოვოს დედა. და რატომ შეიძლება ამაში ბიოლოგიური ნაცვლები ხელს უშლიდნენ. სანამ სტუმარს წარგიდგენთ, გეტყვით, რომ ჩვენი პოდკასტი იწერება პოდკასტ პოინტში და თქვენ შეგეძლოთ თქვენთვის ასურველი ინტერვიუ, ვლოგი ამ პოდკასტი ჩაწეროთ სწორედ ამ ადგილას. რაც შეეხება ჩვენს სპონსორს, ჩვენი სპონსორია ონლაინ მაღაზია კერა, სადაც შეგეძლოთ შეძინოთ ყველაზე ძვირფასი, საყვარელი და ხარისხიანი ნივთები ყველაზე მისაღებ ფასად. ჩვენ დღევანდელი სტუმარი კი გახავთ თამუნა ვალიაშვილი. მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ჩვენი სტუმარი ხარ და მადლობა გამბედაობისთვის, იმიტომ რომ ვიცით დღევანდელ შენ სტუმრობას რაც მოყვება. რა სკანდალებიც და კონფლიქტებიც, ამიტომაც მარტივი არ იყო ჩვენამდე მოსვლა. თუ რატომ მოყვება კონფლიქტები და სკანდალები და ისტორიკები ამას ცოტა ხანში გავიგებთ, მანამდე მოდი თავიდან დავიწყოთ. როგორ გაიგე რომ აყვანილიყავი, სად გაიზარდე, როგორ სიტუაციაში შენი მშობლები ვინ იყვნენ და როგორ გახვედი კვალზე. მოგესალმებით თამუნა, მოხარული ვარ რომ გავიცანით პირველ რიგში ერთმანეთი და მაგაში დაგეთანხმებით რომ მართლა ძალისხმევა დამჭერდა, ვიცი რომ ამის მერე წამოვა აქამდე თუ რაღაც ნაწილობრივი აგრესია იყო და ძირითადად უფრო დუმილი და იგნორი იმ ადამიანების მხრიდან, ჩემი სისხლის ნათესავების მხრიდან, ეხლა უკვე ველოდები, ესე ვთქვათ, არც ფლოდ იგნორი არ ყოფილა. ბომბების ხო წამოსვლას, მაგრამ სხვა გზა არ დამიტოვეს, მე მათ ვუთხარი, რომ თუ არ დამეხმარებით იმ ძიების გაგრძელებაში, რაც მე მინდა რეალურად, მე იძულებული ვიქნები, რომ წავიდე თამუნასთან და ჩავეწეროთ პოდკასტში. ამაზე რა თქმა უნდა რეაქცია ესეთი ჰქონდათ, რომ აი როგორც აქამდე არ გიცნობდით, თუ იქ მიყვალთ, აქვს მოგჭრი, მთელ ახმეტაზე მოგვეჭრება თავი. მესმის იმათიც. მე არ მესმის, ჩემთან სტუმრად მოსვლა რატომ არის თავის მოჭრა. ის რომ ახმეტაში გაიგებენ უკვე ამ ყველა. ახმეტაში გაიგებენ, რომ აი ამ მამაკაცს დაოჯახებამდე ყავდა ვიღაცა ქალბატონი, რატომ არის ეს თავის მოჭრა. არ ვიცი, ესე თვლიან რატომღაც. გავიგეთ, მომწერეთ ერთი გამაგები. ხო, არ მეც ვერ გავიგე, ბევრჯერ დავსვი ეს კითხვა, მაგრამ პასუხი რა თქმა უნდა ვერ მივიღე, იმიტომ რომ რეალურად ეგრე არ არის. ხა ქალი რო იყოს, ქალის მხარე იყოს, კიდე ხო, მაგრამ კაცის მხარეს, დაქორწინებამდე სხვა უყვარდა და დაუშვათ ურთიერთობა ჰქონდა ასე შემდეგ, რა მნიშვნელობა აქვს, რა ვიცი, თუნდაც წესი არც ქალისთვის აღარ უნდა კონდეს დღეს ხო 21 საუკუნეში ამას მნიშვნელობა, მაგრამ მაინც სადღაც გვაქვს შემორჩენილი, რომ აი კაც კიდე არ აქვს. ფაქტი ესეა, რომ კი ბატონო. მოდი თავიდან დავიწყოთ. რა შეეხება ჩემს შვილადაყვანის ინფორმაციას მე 11 წლის ვიყავი, რომ ეგ გავიგე სრულიად შემთხვევით, ძალიან დამალულ სკივრში ჩავწვერი, ესე ვთქვათ, სადაც არასოდეს უფლება არ მქონდა რა, ვიცოდი რომ ჩემთვის არაფერი საინტერესო იქ არ იყო და ალბათ მაგას სახში ცნობის მოყვარეობამ დამძლია და ჩავწვერი ამ სკივრში და მოკლედ ვიპოვე შვილადაყვანის ცნობა.
ძალიან დიდი ხანი თვეების მანძილზე არ ვეუბნებოდი დედაჩემს რომ მე ეს ვიპოვე, მე ეს ვიცი, იმიტომ რომ ჯერ ამას ჩემთვის ხარშავდი, რომ ნამდვილად მე ვარ თუ არა ეს ბავშვი. თუმცა, მაშინ ჩემს სწავლის ხარისხზე, ქცევის ხარისხზე ეს ყველაფერი აისახა და თვითონ დედაჩემი დაბელაპარაკო, რომ რაღაცა ხდება და უნდა ვიცოდე ალბათო რა. და ვუთხარი, ესე. არაფერი პასუხი არ გაუწია, რა თქმა უნდა, და თვეები დასჭირდა იმისაც, რომ მე დამლაპარაკებოდა ამ თემაზე. მე მინდა ვთქვა, რომ მყავდა ყველაზე მაგარი დედა. მყავდა, იმიტომ რომ აღარ არის. სოფლიოში ყველაზე მაგარი დედა მყავდა, რომელმაც ამ ცხოვრებაში ყველაფერი მომცა. მე თუ დღეს რამე თუ არ შემდგარი, ყველაფერი აქვს და ჩემი შვილებიც არის დედაჩემი. მოკლედ, დედაჩემს და მის მეუღლეს ამახსდელი მამაც არ არის, იმიტომ რომ 2 წლის ვიყავი, რომ დაშორდნენ და ის კაცი წავიდა და მე დედაჩემმა მარტომ გამზარდა. არც სწავლა დაუკლი, არც განათლება, იქ იმის მასწავლებელი, ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ მე ამ ცხოვრებაში მისი სიკვდილის მერე შემდგარი ადამიანი დარჩენილიყავი რა და ვენაცვალე მისულს, მე ვიცი რომ მისულს ახლა არ ვღალატობ, იმიტომ რომ დედაჩემა განასიმართლე არ მითხრა, დედაჩემა ის სიმართლე მითხრა, რაც მას უთხრეს სამშობიაროში. სამშობიაროდან წამოგიყვანა? სამშობიაროდან წამომიყვანა გურჯაანის. აჰა. გურჯაანის სამშობიაროდან წამომიყვანა და მას უთხრეს, მაშინ იმ პერიოდში როცა მე ეს მითხრა, მე დავიჯერე, რომ ეს შეიძლებოდა სიმართლე ყოფილიყო, თუმცა ეხლა ვეძებში რომ ვკითხულობ და ვნახულობ ვიდეოებს თუ პოსტებს, ეხლა ყველა იმდენად copy paste-ია ყველა ისტორია, რომ დედამ გაყიდა, დედაჩემს საერთოდ უთხრეს, რომ ისო რა ქვია, თვითონ ესე ვყიდის ხოლმეო, ბავშვებსო და არ უნდაო თავის გამოჩენაო და ამიტომო ჩვენ ვართო შუამავლებიო და 9000 მანეთი გადაიხადა დედაჩემმა. 9000 მანეთი უფრო ძალიან ბევრი. ხო, და დედაჩემმა ისიც მითხრა, რომ ჩვენო ფულით დაგვაკლდაო, ბოლოს მთლად 9000 ვერ შევკრიბეთო და ტელევიზორი ჩაუტანეთო. მედ პერსონალს, ანუ ჩემს მშობელ დედას კი არა, იმ ადამიანს, ვინც მოკლედ ფული აიღო ამაში. და დათანხმდა ტელევიზორი აიღეს იმ ფულის სანაცვლოდ, რაც დააკლდათ. ხო და მოკლედ ესე და დედამ რა იცოდა? დედამ იცოდა ზუსტად ეგ რაც უთხრეს სამშობიაროში, რომ და გვარი იცოდა დედამ. გვარი დედაჩემმა ალბათ იცოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე არ მეუბნებოდა, ერთადერთი მეუბნებოდა, რომ კახელი იყო და მე 14 წლის ვიყავი, როცა პედიატრების ბავშვების პოლიკლინიკები იყო ადრე ცალკ-ცალკე ხო დიდების და პატარების. კი, გამოქონდათ მე მშობლებს ეს საბუთები და ის მე წამოვიღე ის ანკეტა და წავიღე დიდების იმაში პოლიკლინიკაში და იქ აღმოვაჩინე სამშობიარო გამოცვლის ბარათი. მაშინ კი ვერ მივხვდი, რომ ეს გაცვლა-გამოცვლის ბარათი იყო, უბრალოდ მეც რო დედა გავხდი, მე ზუსტად იდენტური იყო, უბრალოდ ის ფურცელი უფრო და უფრო მოძველებული იყო ეს ჩემი დაბადების. იქ ეწერა ჩემი გვარი ჯავახიშვილი და მე ხაზი იყო გადასმული და ზევიდან წააწერეს ლალიაშვილი, ჩემი წონა, ყველაფერი სიმაღლე, როგორ დავიწყე. ანუ დედა არის ჯავახიშვილი. გამოდის, რომ დედა არის ჯავახიშვილი. მოკლედ არ ვიცოდი როგორ მომეძებნა ეს ჩემ გურჯაანის სამშობიაროში ჩავედი ამ ძალიან ბევრი წლის უკან, მაგრამ დედის სიცოცხლეშივე დაიწყე ძიება? კი. კი. უთხარი? კი, იცოდა. ეჭვიანობდა. ძალიან ეჭვიანობდა და სულ ვეუბნებოდი, რომ მეთქი აღონდ იმიტომ კი არ ვეუბნებოდი ამას, რომ ვაწყნარებდი მართლა გულიდან ამასული იყო, რომ მე უბრალოდ მაინტერესებს ჩემი იდენტობა. მე დაბადების მოწმობაში ერთი თარიღი მიწერია, რეალურად მთელი ცხოვრება სხვა დღესა და თვეში ვიხდით დაბადების დღეს. რავი, ელემენტარული მაინტერესებს როდის დავიბადე რეალურად და რეალურად რა მოხდა რა. ხო იცი უკვე. ანუ პრინციპში ის არ ტყუოდა, იმიტომ რომ მან ესეთი ინფორმაცია ჰქონდა რეალურად. თუმცა
ну დედა უკვე აღარ არის, მე დარწმუნებული ვარ დედა ჩემი რომ ხა ცოცხალი ყოფილიყო, აი ამ ყველაფერს არ შეეწინააღმდეგებოდა, იმიტომ რომ ძალიან შეგნებული ქალი იყო რა. უბრალოდ ვერაფრით ვერ ემეხმარებოდა, იმიტომ რომ მან მხოლოდ ეს ინფორმაცია იცოდა, რომ всё, მყიდის დედა, ჩაიტანა ფული, დამთავრდა. ბოლოს უკვე ეს ჯგუფი რო შეიქმნა, ვეძებ და ეგრევე გავწევრიანდი მან და რო ვნახე იქ ეს ისტორიები, რომ ყველას ეს ეყავდა დედა ყიდის, მე ამასობაში თურმე იმ დედებმა იცოდნენ, რომ მკვდრები არიან ეს ბავშვები და ზოგი სამშობიარო სასაფლაოზე დასაფლავეს და ზოგი რავი შიგრით აგურია და ის ჩაუდეს, უკვე ეჭვი გამიჩნდა, რომ რაღაცა ის ინფორმაცია არ არის სწორი, რაც დედა ჩემმა იცოდა რეალურად და მოკლედ გავიტესტე. 2 წელია უკვე რაც გავიტესტე. ну, იქ პოსტებსაც ვდებდი თავიდან, თუმცა ამ პოსტებმა დიდი არაფერი არ მომცა, ტესტი არის მნიშვნელოვანი. ნამდვილად. 4 თვის უკან, 5 თვის უკან დაახლოებით მარტის თვეში, ყველაზე ახლო ნათესავი ამომივიდა მამიდაშვილი. უბრალოდ cousin ეწერა და ხა გაიგე მამიდაშვილი, დეიდაშვილი, ბიძაშვილი. ეხა დავეკონტაქტეთ ერთმანეთს, ის ქალბატონი დამპირდა დახმარებას თუ რამე შემიძლია. უბრალოდ გავიტესტეო. ასეთი პასუხი მეთქი რა ვინმე ხო არ ეძებდა, არა უბრალოდ გავიტესტე, ჩემი გენეტიკა მაინტერესებდა. ძალიან კარგი. ხო. ძალიან კარგი. მაგრამ აი ვერ ხვდებიო როგორ დაგეხმარო, ვერც ხვდები შენ დედა ჩემის ხან თუ მამა ჩემის, მე შენთვის მამა შენის თუ დედა შენის და გამოსავალი ვნახეთ ის რომ მეო მამა გარდაცვლილი მყავსო, მაგრამ ხო მყავს მამიდაშვილებიო. იმასთან გაიტესტეო დედის მხარე, მამის მხარე და გავიგებთ რომელი მხარე და მე დაგეხმარებით გავაგრძელოთ ძიება. თუმცა საქართველოში არ იმყოფება. ეს უკვე გაირკვა რომ მამიდაშვილია. საზღვარგარეთ იმყოფება, იქ ცხოვრობს დიდი ხანია ემიგრაციაში და სანამ მოკლედ ამ რაღაცა წვრილმანებს ვაგვარებდით, 1 თვის უკან ამომივიდა ნახევარი და მისი დედის ძმისშვილი. ხო, თავიდან ეგრევე ხო შოკი მქონდა. ნახევარი და პირველი რაც გავაკეთე, მინდუშას მივწერე და ჩავუგდე სკრინი. მეთქი რასაც მე ვხედავ, ანუ ხომ არ მეჩვენება მეთქი რა და არ გეჩვენება შენი და არისო ნახევარ დაო რა, ოღონდ დედის თუ მამის ეხა ეგ არისო გასარკვევიო. მე შევედი მის პროფილზე იქ heritage-ზე და მე გაზიარებული მაქვს რა, ბევრი ancestry კი გავიკეთე ტესტი, მაგრამ გაზიარებული მაქვს სხვადასხვა პლატფორმაზე და აღმოჩნდა ეს ჩემი მამიდაშვილი. ასე ვთქვათ, იმის ნათესავის და მეც და ეგრევე მივწერე. რომ მეთქი, ნელი, ეს შენი ვინ არის? რანაირი ნათესავია შენი და მამამისიო და დედა ჩემიო ალალი ბიძაშვილები არიანო. ანუ მე გამოდის რომ всё, მამა გაირკვა რომ ესე იგი არის მამის მხრიდან. ნახევარდამ რატო გაიგეთ? როგორც თვითონ მითხრა, არ ვიცი რატო აქვთ ეჭვი, ეხა ესე აღარ ჩავძიები ვარ, თუმცა მისი სიტყვებიდან როგორც გავიგე, ეძებდა ტყუპის ცალს. ოღონდ თავისას თუ სამი დანი არიან თუ რომელიმე სხვა დის ტყუპის ცალს არ ვიცი, მაგრამ გაიტესტა მაგის მიზნით და ტყუპის ცალის მაგივრად იპოვა ნახევართ. ამოვედი მე. და იმის მაგივრად რომ ამითი ბედნიერად დასრულდეს ამბავი იწყება მეორედ მოსვლა. ну, ჯერ სრული იქნო. აბსოლუტურად, ну, მე შევედი მათ მდგომარეობაში, ხა ვინც მე მიცნობს, თუნდაც ბავშვობიდან კი არა, თუნდაც ბოლო 10 წელი, ყველა მისი ჩემი ხასიათი. მე როგორც კი გავიგე, რომ იქ ფიგურირებდა ახმეტა, მე იმ ღამესვე უკვე ახმეტაში ვიქნებოდი. ეგეთი ვარ ზოგადად რა. მაგრამ ვიფიქრე რომ რავი, ეხა მაგათვისაც შოკია. მოდი ცოტა გაიაზრონ რა ხდება, როგორ ხდება და მე ან წავალ ან არ წავალ, მე უკვე მივიღებ მოკლედ გადაწყვეტილებას. თუმცა ამისათვის დაახლოებით 10 დღე დასჭირდა ჩემს მომდევნოდას, ანუ მე 3 დამყავს მამის მხრიდან და აი მათ უფროსდას, ჩემი მომდევნო ესე რომ ვთქვა. 10 დღეში დამეკონტაქტა.
ძალიან თბილად ვილაპარაკეთ. რავი, იტირა, ემოცია გამოხატა, იმიტომ რომ თურმე როგორც ჩანს, მე გავარ მამაჩემის მხრიდან ათესავებს იქ მამას, იქ მამიდებს, მამიდაშვილებს, რავი, ანუ მსგავსება რო დაინახა, ამ შოკისგან მოკლედ იტირა. და რავი, შემპირდა დახმარებას, თუმცა ფიზიკურად ვერ მეხმარება, იმიტომ რომ თვითონაც საქართველოში არ იმყოფება და ძალიან ბევრი წელია ამერიკაში ცხოვრობს. ამიტომ ვისაც შეეძლო ჩვენი დახმარება დამაკვალიანა, იქ ბიძაშვილებს მივწერე, მამაჩემის ძმისშვილებს, დიშვილებს, დებს, დანარჩენს, რომლებიც საქართველოში იმყოფებიან. ხო, მართლა, ჩემი ყველაზე უმცროს დას მე ვიცნობდი, უბრალოდ არ ვიცოდი, რომ ხო, ეს ამბავი მოყევი რა. 3 წელი მუშაობდით ერთად. ულამაზესი დამყავს, ეს ყველაზე უმცროსი და უსაყვარლესი, მე ხავ ვფიქრობ იმას, რომ ეს მაშინ იყო ჩემთვის უსაყვარლესი, იმიტომ რომ ისეთი აგრესია დავინახე დღეს, რომ უკვე არავი კარგი ადამიანი, არ ვიცი, არ მინდა რაღაც ისეთი რაღაცას გადავაპიჭო მეც, მაგრამ ერთად მუშაობდით. ანუ დები მუშაობდით ერთად და მეგობრობდით. 3 წელი მეგობრობდით. ეს ბავშვი მიყვარდა განსაკუთრებულად. თან ქირი ცხოვრობდა ჩემუბანში და სულ მაგას ვდარდობდი, აი როგორც აი ჩემი სახლიდან სადაც ის ქირი ცხოვრობდა, ყველაზე მაქსიმუმი იყო 1 წუთი ფეხიცავალი. აი 1 წუთი. და სულ მაგას ვფიქრობდი, რომ რამეში მეთქი შვილო თუ აი ახლა მე ამ უბანში დაბადებულ გაზრდილი ვარ, მეთქი თუ რაღაცაში მეთქი დაგეხმარები ის აგერა ვარ. და პანდემიის პერიოდში სამსახურიდან მარშრუტკებით რომ მივყავდით, ჯერ ეგ ჩამოდიოდა მე და ყოველთვის მძღოლს ვეხვეწებოდი, რომ მეთქი დაიცადე და ვინახო რომ სახში შევიდა. რომ შვიდად ვიყო, იმიტომ რომ მაინც ვიცი რომ მთაწმინდაზე ცოტა ახლა რომ დაინახავენ რომ თბილისელი არ არის, დაუშვათ იქ მთაწმინდელი არ არის, თან ულამაზესი გოგო, მეთქი ვინმე ცუდად არ გაიარშიყოს. აი ქვეცნობიერად ვიცავდი, ოღონდ არ ვიცოდი რომ ჩემი დაიყო. და სად რო გინდოდა ეს? და იმდენად მომწონდა, სულ მაგას ვეუბნებოდი რომ მეთქი ჩემი რძალი უნდა გახდეს ეს და ჩემ ბიჭსაც ვეუბნებოდი. უბრალოდ მოხდა ისე რომ ჩემმა შვილმა ანუ ურიგებდი შენ შვილს შენ და ურიგებდი ცოტა ალბათ ის არის რაღაც აი შეიძლება გააცნო და მე თუ რაღაცა ხო მაგრამ იმდენად ლამაზი გოგო იყო მე ჭირს არ შემეყარება რომ ჩემი შვილის გემოვნება ვიცი ნამდვილად შეუყვარდებოდა. კაი. უბრალოდ ბოლო მომენტში გადაიფიქრა ჩემს სამსახურში მუშაობის დაწყება ჩემმა ბიჭმა და მაშინ უბრალოდ ეხლა ვიცახი რომ ხო გადარჩა. გადაგარჩინა. თუნდაც იმის გაფიქრება რომ შეიძლება არც არაფერი არ მომხდარიყო და არც სულად გაყოლოდა არც არაფერი, მაგრამ აი ეხლა ისიც კი მზარავს რომ აი გავიფიქრეო და ზღაც ჩემ დაზე რომ ძლად მინდოდა. აი მაგის გაფიქრებაც კი მზარავს. შენდას როგორი დამოკიდებულება ქონდა შენ მიმართ სანამ გაიგებდა რომ შენი დაიღო? ხო და მაგას ვიცახი რომ ისიც ესე იყო კი, იმიტომ რომ ძალიან ესეთი აი საუსაყვარლესი ღიმილის გარდა და ჩახუტების და მოფერების გარდა აი არაფერი არ მახსოვს იმ გოგოსგან, ოღონდ მართლა. და როგორც კი მე ეს ტესტი პასუხი მომივიდა ჩემი ნახევარდა და გავიგერო, ეგეც ჩემი დაიყო, ერთ-ერთი ყველაზე უმცროსი მივწერე. ოღონდ ჯერ იმან არ იცოდა. მე ვინაიდან რადგან დროში სხვაობა ამერიკასა და საკა მე დავასწარი ჩემს დიდას უბრალოდ მიწერა მეთქი მინდა რომ დაგელაპარაკო. ოღონდ არ მithქვია რომ ტესტში ეს დეტალები არ მithქვია. კაიო მე როცა თავისუფალი ვიქნებიო დამირეკეო. მომწერა. რაღაცა დაახლოებით რამდენიმე საათში უკვე გაიგო რომ მე დავიყავი და ჩემ მამიდაშვილმა დამირეკა რომ აი ისეთი ისტერიკა ხდება იქო, ცოტა ხანი ასადი არსად არ გამოჩნდა, შეიძლება აი გადაგიარონო. რა ისტერიკა? აი რატომ? და როგორ და რანაირად. ანუ აი ვერ ღებულობდნენ რომ მამას აღმოაჩნდა კიდე სხვა შვილი. თავიდან რა იფიქრეს, იქ 40-იანები, heritage-ზე წერია 40-იანები, ოღონდ არ არის დაკონკრეტებული 40-50, ამათ მაგა იფიქრეს რომ მე ვარ 40 წლის, მაინც არა და ხონა წაიკითხა 40-იანები. რომ ესე იგი მე ვიყავი იმ დროს დაბადებული, როცა უკვე ცოლი ყავდა მამაჩი. ესეც რო ყოფილიყო, ეხა შენ რა დააშავ. თუმცა მე ავუხსენი ხალხო, მამა თქვენმა რომ 78 წელს მოიყვანა სექტემბერში ცოლი, მე მანამდე ვარ დაბადებული.
მანამდე ვარ დაბადებული, ანუ არა ვარ მე რაღაც ესე ვთქვათ, ღალატის ნაყოფი არა ვარ. მაგის მერე არაფერი არ შეცვლია, გარდა იმისა, რომ თან წერენ იმას, რომ მიდი და შენ თუნ კითხე მამა შენს, ამასობაში მამა ჩემს, რას ვისაც გინდას წერ, აბსოლუტური იგნორია. მამა ვინ არის? მამა ცხოვრობს ახმეტაში. ახმეტის რაიონში? კი, ახმეტის რაიონში. 74 წლის კაცია, ოთარი მახარაშვილი. ოთარ მახარაშვილი. პროფესიით? არ ვიცი. არ ვიცი, არაფერს სხვა დეტალს ან ტელეფონი მინდა დაუშვათ, რომ დაურეკო მაგას იმიზეზებენ, არ ვიცი, შეიძლება მართალიც არის, რომ ყურში არ ესმის, მაინც ვერ დაგელაპარაკებაო, აბა თვითონ როგორ ელაპარაკებიან, მაგას ვერ ხვდები. მიწეროსო წერ, ანუ ვისაც არ უნდა მისწერო, მამა ჩემს, მის დიშვილებს, მიშვილებს აბსოლუტური იგნორია, არავის შემიდან. ოთარ მახარაშვილის ახლობლებს ვეძებთ. ბატონ ოთარს ყავს 3 ქალიშვილი. ეხლა უკვე 4. ოთართან ვერ გავდივართ კონტაქტზე და ხაზზე, იმიტომ რომ რატომღაც ხელს გვიშლიან, ასე ვთქვათ. და თუ ვინმე არის ისეთი ადამიანი, ვინც გვიყურებს და იცნობს ბატონ ოთარს, უბრალოდ იქნებ კითხოს, ვინ არის ქალბატონი, რომლის გვარიც არის ჯავახიშვილი, რომელთანაც მას ჰქონდა ურთიერთობა, ვისგანაც გაუჩნდა ქალიშვილი. სხვა არაფერს არ ვითხოვთ ჩვენ. აბსოლუტურად. მე მათ ავუხსენი თამნა, რომ არც გვარი მინდა, არც სახელი, მე ძალიან კარგი გვარი მაქვს და მე ვამაყობ ჩემი გვარით. არც ქონება მინდა, ჩემი დედა ჩემის ერთადერთი შვილი ვიყავი და სახლიც და კარიც მაქვს და თბილისში. არც არანაირი ქონება, აბსოლუტურად თუ არც მიმიღებენ და ანუ დობას არ გამიწევენ, ან მამობას არ გამიწევენ. არც მაგაზე მაქვს პრეტენზია, იმიტომ რომ რავი 48 წელი თუ მიმიღებენ მადლობას, რა თქმა უნდა, ვეტყვი და გულის კარსაც და სახლის კარსაც გავუღებ, მაგრამ თუ არ მიმიღებენ, ხო, ძალით ხო და ვერ ვიქნები და ძალით შვილი ვერ ვიქნები. თუმცა მამა ჩემი არის ერთადერთი გასაღები ამ ეტაპზე. დედამდე მისასვლელი. საიდანაც მე მაქვს იმის უფლება და მინდა რომ ვიცოდე ვინ ვარ და ჩემი იდენტობა და ჩემი ნამდვილი დაბადების დღე. ან თუ მამა ჩემი არ იძახის, რავი იქნებ ვინც ნახავს ახლა ამ გადაცემას, იქნებ ვინმე სახსოვს მაგ პერიოდში. მამის დებს რა ქვიათ? ერთს ნანა, ერთს თამარი. რომლებიც ცოცხლებიც არ არის. ერთადერთი დედმამიშვილი არის დარჩენილი თვითონ ეს. თუმცა ყავს უფროსი დის შვილი, რომელთანაც სხვაობა არის 9 წელი დაახლოებით და აი ერთად გაზრდილები არიან. შეიძლება იცოდეს? თუმცა გამომიცხადა, რომ მე მაგ საქმეში არ ჩავერ. ანუ რა საქმეა? ამისთან უბრალოდ კაც რომ მკითხონ, ვისთან ქონდა ურთიერთობა 1977 წელს. არ ვიცი, შეიძლება ისეთი ადამიანია ეს ქალი, რომ ანუ მაგათი ამ ქალის გამოჩენა, არ ვიცი რას უქმნის ამ ოჯახს. ვინ იყო ეს ქალი? ეჭვიც კი მივიტანე, რომ მეთქი ვინმე შინაური. რაღაც ძალიან შინაური ხომ არ არის, მაგრამ ეხა ვერ დავდებ ბრალს, იმიტომ რომ არ ვიცი. მაგრამ აი იმდენად გასაიდუმლოებული აქვს ეს ყველაფერი, რომ რაღაც გრიფით საიდუმლოა რა თითქოს. დები რას ამბობ? ჩემი დანახვაც არ უნდათ. არის უფროსმა და უფროსი და უფრო მეკონტაქტებოდა შედარებით. ძალიან თბილად და თუმცა მე რო ვუთხარი რომ ვერანაირად ვერ მეხმარებით, ხო, ვერ მეხმარებით. მე მესმის, უნდა გავითვალისწინოს, მაგას მეუბნებიან, რომ უნდა გაითვალისწინო, აი დედა ჩემი შეიძლება რომ გაიგოს ეგ, მამა ჩემი შეიძლება უბრალოდ კითხეთ მამას, კაცო, ვინ იყო ის ქალი? იმიზეზებენ, რომ არ ახსოვს. და კითხეს? იძახიან კი, მაგრამ მე არ მჯერა. არ მჯერა. იმიტომ რომ ამდენ ტყუილში, რავი, ეს მაინდა-მაინც ეს არის სიმართლე, არ მჯერა, იმიტომ რომ მაშინ ყველაფერს გააკეთებდნენ იმისთვის, რომ ელემენტარული მე შევხედროდი და ერთ-ერთზე დავალაპარაკებოდი, როგორც შვილი, იქნებ როგორ მიიღოს, ხო, ეს ჩემი საუბარი იმ ადამიანმა. თუმცა, გასაგებია, რომ მათ სახლში მე ისედაც არ მივიდოდი, სადაც მისი მეუღლე ცხოვრობს, იყო გამოსავალი მისი ეს მამიდაშვილ ბიძაშვილობა. ანუ ჩემი მამიდაშვილ ბიძაშვილობა, სადაც შემეძლო შევხედრილიყავი.
არც კი მელაპარაკებიან. ანუ ყველა გზა დამიკეტეს, ყველა გზა და მე ვუთხარი მე პოდკასტს ჩავეწერები გადაცემაში მეთქი და იქნებ ვინმე გამოჩნდეს, ვინც მამას მეთქი იცნობდა იმ ახალგაზრდობაში და ნანახი ყავს ვისთან ერთად დადიოდა, ვინ უყვარდა, ან ვის უყვარდა, ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგ პერიოდში მამა სად ცხოვრობდა, სად მუშაობდა, ესენი არ გიკითხავს დებისთვის? მან იქ ცხოვრობდა ახმეტში. ახმეტში ცხოვრობდა. ანუ დედასაც ახმეტში ვეძებთ, ესე გამოდის? ალბათ სავარაუდოდ. სად მუშაობდა? რამდენადაც ვიცი, არ ვარ ამაში დარწმუნებული, კონსერვები, რაღაც ხო ბევრი ქარხნები იყო. რაღაც ნახერხიებისო, კონსერვებისო, და რამდენადაც ვიცი, კონსერვების ქარხანაში მუშაობდა მაგ პერიოდში. შეიძლება დედაც იქ მუშაობდა, ხო? შეიძლება. ანუ მაგ პერიოდში იყო მამა 25 წლის და დედა იქნებოდა ან მაგდენის, ან უფრო პატარა. უფრო რატო იქნებ დიდი იყო? ხო, არა, ეს ვარაუდის დონეზე, ხო, ვარაუდის დონეზე, სადღაც ასაკი არის ესე. ეხლა რა დამოკიდებულება აქვს დებს? აღარანაირი, ეხლა ერთადერთი რაც ვიცი, დებთან რა შესაძლებლიც, უმცროს დებთან არაფერი შესაძლებელი არ არის, იმიტომ რომ არც არაფერი არ დაწყებულა, გარდა იმისა, რომ იქიდან აგრესია მოდიოდა. ერთადერთი ეს ვიცი, რომ ჩემი მომდევნო და რომელიც არის, იმან მითხრა, რომ ანუ მე თუ აქ მოვიდოდი და ვილაპარაკებდი, რაც დაიწყო, ისიც დამთავრდება. რა დაიწყო? აი რომ ჩვენ ერთმანეთს WhatsApp-ით ველაპარაკებით. და როგორც აქამდე არ გიცნობ, ისე დაიხურება ჩვენ და გაგიცანი, ისე დაიხურება ყველაფერი. და შენ გიღირს დედის ძიება დების დაკარგვად? რაც არ მიპოვნია ჯერ. რას ვკარგავ? მე არ ვიცი ხვალზე რა იქნება თუნდაც ამ უფროსდასთან. ხო? კი მელაპარაკება ტელეფონით, მაგრამ მეტი არაფერი. მე არ ვიცი ხვალ როგორ გაგრძელდება, იმიტომ რომ ცოტა რაღაცა ისეთი არასტაბილურად ურთიერთობა აქვს თვითონ ოჯახის წევრებს და ამიტომ შეიძლება ნებისმიერი რაღაცა მოიმიზეზონ და ისევ მითხრან კარგად იყავი და არ გიცნობთ და ისინი თუ ჩემს გამო არ აკეთებენ იმას, რომ ელემენტარული მიგიშვან მამასთან მიმიშვან, მე ყველანაირად გავითვალისწინე და მე ვინ უნდა გამითვალისწინოს? აი მამასთან მიშვება ცოტა შენ თვითონ რო ადგდა ჩახვიდე რა გონია რა მოხდება არ შეგიშვებენ ატყდება კი იმდენად აგრესიაა რომ მე ამაში კი არ მგონია არ ვიცი რატომ არა დარწმუნებული ვარ რომ ისეთი აგრესია იქნება ფიზიკურად შემეხებიან კაი რა ამაში ვარ დარწმუნებული და აი დაუშვათ კაი მარტო არ ჩავალ სიტყვაზე ხო ჩავალ მეგობრებთან ერთად. ამალას არ გულისხმობ მე 30 კაც სიტყვაზე 2-3 მეგობარი. ანუ სხვაც უნდა გავშარო რა, ესე გამოდის, რომ შარში უნდა გაეხოს სხვაც, იმიტომ რომ ხა ის რო აგრესიით ჩემზე წამოვლენ, ხა ჩემი მეგობრები ყურებას ხო არ დაუწყენ, მიდი ხა ცხადია რომ დამიცავენ, ხო? გამომესარჩელებიან და მანდ მოხდება. მოდი ცოტა ესეთი კუთხით შევშალოთ ახლა ეს ამბავი. მე არ ვიცი დებმა რამდენად იციან, მაგრამ გასაგებია რომ არაფერი არ გინდათ ერთ წამს არ შემაწყვეტინა, მაგრამ აი ესეთი რაღაცაც რო გავუხსნათ შენდებს და გავაგებინოთ რომ შენ გაქვს იმის უფლება რომ სასამართლოს შეიტანოს არჩელი და მოითხოვო შენი წილი მემკვიდრეობა მოითხოვო გენეტიკური ანალიზი სასამართლოს გზით და რა თქმა უნდა სასამართლო ამასაც დახვდება და მას მერე რაც დასტურდება რომ ეს ადამიანი არის მამა შენი ოფიციალურადაც დასტურდება არა მარტო ბიოლოგიურად შენ გაქვს იმის უფლება რომ შენი წილი მოითხოვო იქიდან მე არაფრისკენ არ უბიძგებ და არაფერს არ ვანიშნებ, მაგრამ ეს ესეა. და რა ვიცი. ეგ მე ვუთხარი, ჩემი ერთ-ერთი პროფესია, ხა სამი როჯა ვთქვი რომ უმაღლესი და ერთ-ერთი პროფესია იურისტია. იურისტი ვარ და ეგ ვუთხარი, მე რო რამე მინდოდეს, მე თქვენი არც თანხმობა მჭირდება. რა თქმა უნდა. არც მოპატიჟება მჭირდება. არსებობს დნმ-ის ტესტი და მე ამას გავაკეთებ, თუმცაღა სასამართლოს გზით შეგიძლია გაკეთება? ამას და გვარიც ავიღო. რა თქმა უნდა. თუმცაღა მეთქი მე ხო, მე იმიტომ არ გეძებთ რომ ეს მინდა. ხო. არ ვეძებ, არ მოგძებნეთ და არ გავიკეთე ეს ტესტი, რომ მე გვარს ვეძებდი ჩემთვის რო ამეღო, გვარიც მაქვს და სახელიც მაქვს და მამის სახელიც.
მე უბრალოდ მიმიყვანეთ დედამდე. ხო, ანუ მემკვიდრეობას ცulis დედის ვინაობას ესე გამოდის. ხო და ანუ როგორ ჩანს ან თან არაერთხელ მაქვს ეს გამეორებული. არაერთხელ აი ვერ დავთვლი რამდენჯერ შეიძლება ვთქვა 100 და მეტი. იმიტომ რომ ამას ყოველ მეორე წინადადებაში ვუმეორებ, თუმცა ვერ მივიტანე მათამდე. ბოლოს ვუთხარი დაგუგლეთ იურისტებთან გაიარეთ კონსულტაცია. ანუ არჯერად ალბათ უფრო იმიტომ რომ არჯერად ჩემი გულწრფელობის. არ ვიცი, ან შეიძლება მაგის არჯერად რომ მე ამის უფლება მაქვს. აქვს. მე ჯერჯერობით არ ვიცნობ დედაჩემ შეიძლება მართლა არის ეგეთი, ხო? მშობელ დედას გულისხმობ, მაგრამ შენ არავინ არ მოგცა უფლება რომ მიაყენო იმ ადამიანს შეურაცხყოფო რომ მე ამის შვილი ვარ, ესეთის შვილი ვარ და მეც რა თქოს დედას? ძუკნის შვილი ვარ. და ვიღაცა ნაბიჯვარი. ხო, შვილები არასოდეს არ ვირჩევთ, რომ არც დედებს და არც დედები გვირჩევენ ჩვენ ვიბადები, მე დავიბადე ესე. всё, მოკლედ დავიბადე. სიყვარულის ნაყოფი იყო თუ ტოლვის ნაყოფი იყო თუ არ ვიცი რისი ნაყოფი ვარ მე ფაქტია რომ დავიბადე. მე არავის ჩემთვის არ უკითხია რომ თამუნა დაიბადო თუ არა, გინდა თუ არ გინდა, რომ დავიბადე ფაქტი არსებობს, რომ ვარ ვარსებობ. ხო და რავი, დამეხმარე ამ ჩემი ინდეტობის დადგენაში, ხო, როცა მთელი ბერკეტი გაქვს ამაში. ხო, მთელი ბერკეტი. ხო და თან მით უმეტეს ეს რო ყველაფერი ხდებოდეს, ანუ აი დავუშვათ ქორწინებამდე 10 წლით ადრე ძალიან დიდი ხნის უკან. კიდე ვიფიქრებდი რომ რაღაც დეტალები არ ახსოვს ამ კაცს. მაგრამ ეს ხდება, ანუ მე რო დავიბადე, თვეებში მოყავს ცოლი. აი ალბათ 4 თვეში თუ 5 თვეში მოყავს ცოლი. და ეს როგორ უყვარდა თავის ცოლი, დაუშვათ, რატომ მოიყვანა ცოლად, ხო? იქ მოიტაცა. იქ ეს ყველაფერი ახსოვს და კონკრეტულად ის არ ახსოვს მაგ პერიოდში. ვისთან ქონდა ურთიერთობა. ანუ არის შანსი რომ მისმა მეუღლემ მათ იცოდეს, ხო? დედაშენის ვინაობა. არ ვიცი. ამაც ეს ვერ გაიგებ თან. ერთი დაიძახის რომ უკვე მთელმა ოჯახმა იცის, მეორე დაიძახის რომ არა, დედა ჩვენმა არ იცის, მეც არ ვიცი უკვე რომელი იტყუება და რომელი იძახის სიმართლეს არ ვიცი. ერთი ფაქტია რომ მე უნდა ჩავიდე ალბათ რომ მე თვითონ ნახო სიმართლე, გავიგო სიმართლე, თუმცა მე შენი. ეხლა არ მუშაობს არასდროს სამსახურში. არა. სახლშია. ინსულტ გადატანილია, რაღაც წლების წინ ინსულტი გადაუტანია თურმე და სახლშია. ხო და რა ვიცი, ძალიან ბევრი ის გამომნახე ადამიანები, ვინც მაგაზე ინფორმაციას იქ იძიებს. თუმცა აი ეხლა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თვითონ ახმეტაშიც აი რავი ალბათ ნახავენ ამ გადაცემას და ანონიმურად რა თქმა უნდა მე ნუ დამიკავშირდებიან რა თქმა უნდა. მე დამიკავშირდნენ ანონიმურად. ხო, ვინმე თუ რამე ახსოვს. გვერდს მიწერონ ანონიმურად. ძალიან გთხოვთ. კიდე ერთხელ რომ მითხრა მამის სახელით. ოთარი მახარაშვილი. მაშ ასე ვინც იცნობთ ოთარ მახარაშვილს, რომელიც არის 74 წლის. ყავს ოფიციალურად 3 ქალიშვილი და მეოთხე უკვე პირველი უკვე სახეზე ყავს. ყავდა 2 და რომლებიც გარდაცვლილები არიან, ცხოვრობს ახმეტაში. ძალიან გთხოვთ გამოგეხმაროთ. ანუ უბრალოდ მას დაუკავშირდით და მის ყურამდე მიიტანეთ ამბავი, უბრალოდ დაუსვით ერთი შეკითხვა. რა ერქვა ქალბატონს, რომელიც არის გვარად ჯავახიშვილი, რომელმაც მისგან 1978 წელს გააჩინა გოგონა. სულ ეს არის, რასაც ვითხოვთ და რაშიც გვჭირდება თქვენი დახმარება. არ არის ეს რთული ამბავი, ამ ნერვიულობას არავინ არ შეეწირება. ახლა ძალიან ბევრი კაც გაუვია, რომ შვილი ყავს და არავინ არ მომკვდარა ნერვიულობით. ზოგი განიცდის, ზოგს უხარია, ზოგს არ უხარია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ ეს შვილები გადაეფარონ და მამამდე არ მიგიშვებთ, იმიტომ რომ ის არ მოგდეს ნერვიულობით, მსგავსი ფაქტი, რაღაც ნაკლებად მგონია რომ მოხდეს. უბრალოდ მიგვიშვით ამ ადამიანამდე რომ მკითხოთ, ვინ არის ეს ქალბატონი, მეტი არაფერი არ გვინდა. ნამდვილად მეტი არაფერი არ მინდა, არც გვარი, არც სახელი, არ თუმცა უფლება ამისი მაქვს, ისევ და ისევ ვიმეორებ, მაგრამ ეს ვიმეორებ ისევ და ისევ იმ ჩემი დებისთვის, რასაც ვაკეთებ უკვე 1 თვეა დაახლოებით, რომ გაიგონ რომ უფლება მაქვს, უბრალოდ არანაირად არ გამოვიყენებ ამ უფლებას, არანაირი ეგ ინტერესი ჩემი არ არის. ჯერ
ხო, არანაირი ინტერესი მიმიყვანონ დედამდე, როგორც მეთქი იგეც კი უთხარი, როგორც 48 წელი თქვენ ცხოვრებაში არ ვარსებობდი და თქვენი სურვილი იქნება, რომ ისევ გავქრე, ისე გავქრები. დამბლოკავთ ბოლო-ბოლო ამ სოციალურ ქსელებში და მე კიდე ახლა ახმეტაში ნამდვილად არ ჩამოვალ, იმიტომ რომ თქვენთან ყავადავლია. ხო და არ ვიცი რა იქნება, ეხლა მე ვიცი რომ როცა გავაერთო დაბლოკე წინასწარ. ანონსის გასვლისთანავე დაბლოკე ყველა. რო გადაურჩეთ. ხო, ანუ თან რომ აი თან იძახის ეს ჩემი შუათანა და რომ თაე კონტაქტი თვითონ მიწერე, სად მივწერო, ვინ ნახულობს. ჩემს მოწერილს ვინ პასუხობს, ყველა სკრინი შენახული მაქვს, რომ აი ვეხვეწები. ამხელა ქალი პატარა ბავშვით კამფეთს რო დედას ეხვეწება, გეხვეწებით, დამეკონტაქტეთ, ტელეფონის ნომრებს უწერ. მეთქი თქვენები მომწერეთ, მეული იმიტომ აქ დაგირეკავთ, ყველაფერზე წავედი, ყველა წვრილმა დავწრულმა, მე დაგირეკავთ, მეთქი რო არ დაგეწეროთ ეს თქვენ თუ რაღაც მეული იმიტომ აქვს, მაგრამ ნომერს არ გაძლევ. არც ბიძაშვილები, არც მამიდაშვილები, არავის საერთოდ იგნორია, აბსოლუტური იგნორია. რა გახდა ხალხო? რო დაეხმაროთ ადამიანს თქვენი რა ვიცი, რა გაკლდებათ არ ვიცი. ნომერი მაინც მოგვაწოდეთ ისე და ურეკოთ და ან იმის პირობა მოგცენ. დავუსვათ, ხო, ერთი პასუხი გვინდა. ან იმის პირობა მოგცენ, რომ თუ დავუშვათ ხურთარესმის და ტელეფონში დავუშვათ ტელეფონზე ვერ დამელაპარაკება, იმის პირობა მოგცენ, რომ ჩავიდე იქიდან ჯამრთელი ჩამოვა და სახსალამად. და ამის გარდა უბრალოდ ამ კაცისგან გვიდა მარტო ერთი სიტყვა, სახელი. ანუ მორჩე მეტი არაფერი არ გვიდა. და ამ სახელით იმედია ახმეტაში ვიპოვით. მაინც გონია რომ იქ სადღაც ახლოს უნდა იყოს ეს ქალბატონი. რა ვიცი, ქალბატონის მოვიძიოთ ჯავახიშვილი, რომელიც იყო ახმეტიდან სავარაუდოდ, რომელიც 1964 წელს იმშობიარა გოგონა გურჯაანის სამშობიაროში. ეს ხო დასუსტებით. ეს სამშობიაროდან წამომიყვანა, თუმცა ხო ხდებოდა ეს ვიცით უკვე რომ სამშობიაროებიდან გადაყავდათ ეს ბავშვები და რეალურად მართლა გურჯაანში დავიბადე თუ არა, ეგ არ ვიცი. თუმცა მე გურჯაანის სამშობიაროდან წამომიყვანა დედამ და გაცვლა გამოსulis ბარათიც გურჯაანის რაიონის სამშობიაროსი იყო. მადლობა თათაშესტუმრობისთვის, ნოემისგან და მარიამისგან, ჩვენი საყურები საჩუქრად ჩემი და გადმოგცე მარიამისგან, რომელიც მუდმივად გვერდში გვიდგას და ჩვენ სტუმრებს მინდა რომ რაღაცა განსაკუთრებული ხაზი შევქნო, გაშვებული ბავშვებისთვისო და ეს სპეციალურად ჩვენთვის არის ეს საყურები და აქსესუარები შექმნილი. მადლობა ჩემგან. ასე რომ მადლობა მარიამ, შენ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მე დარწმუნებული ვარ რომ მაქსიმუმ 2 კვირა და რაღაცა ყველაზე გავალთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, ერთი კვირით გემშვიდობებით.